მოგესალმებით, მეგობრებო, დღევანდელი პოსტის თემატიკა უნდა დავუთმოთ. ჩვენთვის აი მედია თქვენთვისაც ყველა საინტერესო თემაა, მე მგონი თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემაში იატაკის გათბობის პრინციპები ნაირსახეობას არ უქმნის, რადგანაც იატაკის გათბობის ნაირსახეობა სადაცა ოხვევი განსაზღვრებაა, რადგან იატაკის გათბობა ეს არის ასე თქვა ის მიმართულება, რაც თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში არის შეცნობილი შესანიშნავად და მხოლოდ პრინციპში დამოკიდებულია იმაზე, რომ მიმართება იყოს პროფილური, მიმართება იყოს განსაზღვრული და ყოველთვის უნდა იყოს ნაწარმოები, ამას ვერ ჯერხმარო ხოლმე, ამ სიტყვა ზუსტად ნაწარმოები, ხო? ეს არის ზუსტად ნაწარმოები არსებულ სისტემებში, რადგანაც გამოთვლების გარეშე, პრინციპების გარეშე, ფიზიკის გარეშე, ხო? ისე როგორც თანამედროვე ჰიდრავლიკური გათბობის სისტემების სხვა ნაირსახეობები, ასევე იქნება რაღაც აბსურდული იატაკის გათბობაც. იქა როგორ სიტყვიან ნაჩნია, ხო? ამათი შემოსულში ანახა პრინციპში არ გამიხდება ხოლმე, რა ქნა, მაპატივეთ ამაზე რაღაცა დამანაშაულებთ, ხო? ყველაზე განათლება პრინციპში შესაბამისობაში არის, რა ქნა, ასეთი პრაქტიკაა გამოვლენილი, მაგრამ მე მგონი რაც შეეხება თემატიკას, ამას რა თქმა უნდა შევისწრები დახვეწილად, წარმატებულად, ასე ვთქვათ, პრინციპში და რაც მთავარია, რომ გაიგოთ და მიხვდეთ, რა წარმოადგენს და რა არის საერთ პრინციპში, სადუნა ვიხმაროთ, სადუნა წარმოადგენთ, ასე ვთქვათ, პრინციპში ეს პრინციპები, ამას შევისწრები აგიხსნათ. დავიწყოთ. იატაკის გათბობის საერთოდ პრინციპში მიმართულება, მე განსაზღვრავდიას, ხო? აი პირველი პუნქტი იქნებოდა, ხო? რა შემთხვევები შეგვიძლია გამოვიყენოთ, რა სახის ეგრეთ წოდებული კონტურების, ხო? კონტურები ქვია, ხო? არის აი ეგრეთ წოდებული ნაჩვენები მაქვს ულიტკა, ხო? ისე და ისე რუსულად. ულიტკა ეგრეთ წოდებული ლოკოკინა, ხო? ხდებით, რომ საქმის ხურში არის, აი ამას ქვია, ხო? შევდივართ ცენტრში და ცენტრიდან გამოდივართ უკან, ხო? ამას უწოდებენ, ხო, რუსულად ეგრეთ წოდებული პრინციპში ულიტკა, მიმართულ რა ვიცი, ყოველ პრინციპში მიმართულება ისე არის, რომ აკვირდები 99%-ში, რომ მაინც და მაინც ულიტკა და აი მაინც და მაინც ულიტკა, რომ ეკითხები რატომ რისთვის იქნება ამიხსნა, ამის ახსნა პრინციპში ერთია, რომ აი ეს რაღაცა ვითომ თანაბრად არის ტემპერატურის განაწილება, ხო, რაღაცა ეს აბსურდული მიმართულება არის. მეორე ეგრეთ წოდებული კიბე, ხო, ამას მე ჩამოვაყალიბებთ, სადღაც გამოვიყენოთ ის ეგრეთ წოდებული ხვევა, ხო, კონტურის ხვევა, ეგრეთ წოდებული ულიტკა, ეგრეთ წოდებული კიდე რა ვიხმაროთ, მაპატიეთ, რა უკან ზმეი სხვადასხვა სპეციფიკური დაურგუმ ტერმინოლოგიებში უბრალოდ პრინციპში არ მიცინოთ, მეგობრებო, ჟღერს, ხო, აი თვითონ გამოთქმას, ხო, ულიტკა, ხო, ზმეიკა, ხო, კიბე, აუ ზაიკი რაღაცა და ზმეიკა, ხო, აი ზმეიკა პრინციპში მომმართებული არის და მაპატიეთ პრინციპში, მაგრამ ეს თანამედროვე წყობაში, ხო, იქ და ასე თქვა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში შესაბამისი აუ რა ვქნა, ხო, შესაბამის პრინციპში განათლების შესაბამისად ეს არის იმინა, ხო, ჩამოყალიბებული ტერმინოლოგიური, ხო, თანამედროვე ტერმინოლოგიები არის, ეს არაა რაღაცა მოგონული, რაღაცა გლეხური გამოთქმები, ზმეიკა გეწოდებული, ხო, კიბე. ამის განათლება პრინციპში ხორცინდება ეს, ხო, ვაკვირდებით, ხო, შემოდივართ პრინციპში და განათლებთ იმ სახით, რაც არსებული სისტემისთვის არის საჭირო. სადუნა გამოვიყენოთ, მოდით ეს მეორე პრინციპში მე ჩამოვაყალიბოთ და მესამე, ანუ სამი პრინციპი იქნება, ხო, მოდი გავმიჯნოთ და გავყოთ პრინციპში. პირველი მიმართულება იქნება კონტურებში, ეგრეთ წოდებული დახვევა, ხო, რომ გამოხორცილოთ პრინციპში, ეგრეთ წოდებული, ხო, მილი, ვარცხი არის მილი, გვაქვს შესაბამისი მოთხოვნილება, ფარტი დაუშვათ პრინციპში გვექნება, ხო, შესაბამისი უკვე დაფიქსირება და ფარტის და შესაბამისად, დანაკარგების შესაბამისად, ხო, რა უნდა ვაწამოთ. იმ შემთხვევაში ამას ესე იგივე გამიჟნავდი პრინციპში და ამას ორი სიტყვით ამ გამარტავდი ამას, რომ იქ სადაც არის აუცილებელი რომ გამოიყენოთ ულიტკა, ხო, ეგეც წოდებული ხვევა ულიტკა, ის უნდა გამოიყენოთ იქ. იქ სადაც უნდა ვაწარმოოთ ჩვენ პრინციპში ხვევა და ჩავახვიოთ იატაკის გათბობის კონტური, ეგრეთ წოდებული კიბით, ხო, ზმეიკით, ის უნდა ვაწმოოთ ზუსტად იმ შემთხვევაში, როცა გვაქვს მოთხოვნილება, ხო, აი დაბლ ინტუმენტეს, როცა გვაქვს დაბალ ტემპერატურიანი, უბრალოდ, ხო, დაბალ ტემპერატურიანი, ანუ ზონები, ხო, ზონაური გამოყოფა ის უბრალოდ პრინციპში არის უფრო მიმართებაში ვიტრაჟების შემთხვევაში, რომ აი მიმართება დაწყებული ვიტრაჟიდან, ხო, წარმოვიდგინოთ, ხო, აი გვაქვს ვიტრაჟი და ვიტრაჟის შემთხვევაში პრინციპში დანაკარგები რომ მოიხსნას იმის რაღაცას კრიტიკული დანაკარგები ყოველთვის გვექნება ნულში, რადგანაც იქ არ გვაქვს უმეტეს შემთხვევაში ვიტრაჟის ქვემოთ დავამონტაჟოთ ან რადიატორი, ან შესაბამისი პრინციპში ბიუჯეტის შესაბამისობაში უნდა იყოს ყოველთვის პრინციპში მორგებული არსებული სისტემები და არ გვინდა ხო ნაპოვნი ეგრეთ წოდებული იატაკის კონექტორი, რადგან ძვირადღირებულია და მის ფუნქციონალს არაფერში არ გამოიხადა, ამიტომ შემეკითხებით შესანიშნავად ახორციელებს ეგრეთ წოდებული ზმეიკა, ამიტომ რომ იქ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება პრინციპში, რომ პირველი მიმავალი ეგრეთ წოდებული ცხელი ნაკადით ის დანაკარგები პრინციპში მოხსნათ და ამასობაში ფარტი შესაბამისობაში მივიღოთ ის დანიშნულება, ის ეგრეთ წოდებული სიმძლავრე, რაც არსებული კონკრეტულ პრინციპში ფარტი სჭირდება. ამიტომ ორი სახით, ხო,
ნორი სიმხეთ უფრო სწორად პრინციპში მაპატიეთ, გასაზრდელად იქ სადაც საჭირო არის, ეგეც წოდებული ულიტკა, ორივე გამოყენებადია, მეგობრებო. არავის არ ეგონოთ, რომ მაინც დამაეც ეს, იმიტომ რომ ეგ ტემპერატურის განაწილება ხორციელდება თანამრად, ეს ის რაღაცა პრინციპში კითხვებს ბადებს, ჯერ ისეთი პრინციპში ტემპერატურის განაწილება ეს რაღაც არის აბსურდული მოვლენა, რადგან პრინციპში ყოველთვის დამოკიდებული ვართ ეგეც წოდებულ დელტაზე, ხო? დელტა არის შემავალი ტემპერატურა და გამომავალი. ხო, ამას მე პრინციპში განსაზღვრავ, რა არის საერთოდ პრინციპში დამოკიდებული, მაგრამ ეს ვიტყვი პრინციპში, რომ შემავალი და გამომავალი შორის ხარ მაქსიმუმი მინიმალური არის 5 გრადუსი. 5 გრადუსი და მაქსიმალური 10 გრადუსი. ამაზე უნდა არის დაყნობილი. დანარჩენი პრინციპში ეს რაღაცა ვითომ ხო რაღაცა რომ მოусმინოთ პრინციპში YouTube-ზე ბევრი რაღაცა პოსტები იდება რომ თანამრად განაწილება ტემპერატურის რაღაცა წინაღობის შემთხვევაში უფრო წინაღობა მეტია პრინციპში კიბეში ვიდრე ულიტკაში რაღაცა ზღაპრები არის. რადგან პრინციპში რომ სავიღოთ ჰიდროლიკურად გამოთვალოთ დაჟე პრინციპში წარმოიდგინეთ პრინციპში გლეხურათას ომავებოთ, უბრალოდ პრინციპში ავიღოთ პრინციპში ერთი და იგივე ფარტი, დავხაზოთ კონტურები, ხო? იქ სადაც რა დავუშვათ 10 კვადრატის შემთხვევაში. კონტური გვაქვს, აულიტკა კონტური გვაქვს, ეგეც წოდებული ზმეიკა, კიბე, ხო? კუთხეების უნდა ვითვალოთ პრინციპში, ხო? ეგეც წოდებული კუთხეები. აგვექნება სხვაობა, ხო? როდი იმას პრინციპში რომ ეგეც წოდებული ულიტკაში, ხო? ხოლოში გვექნება 90 გრადუსიანი კუთხეები, ხოლო კი ეგეც წოდებული კიბეებში გვექნება უკვე ხო ეს ეგეც წოდებული არის კალი, არის 290 გრადუსიანი, რა პრინციპში ხოვა ეხლა პრინციპში აღნიშნული არის უფრო ასე თქვა ოთხკუთხედი ხო თქვენ კაფეოთრო იყოს პრინციპში გამოსახული, მაგრამ ასე რა თქმა უნდა ვერ დავახვეთ მის გვექნება ასეთი რკალი, ხო? 180 გრადუსი. 180 გრადუსი ხო ფიზიკას არ იცნობა. მეგობრებო, რადგანაც 180 გრადუსი მოხვევა, როგორც წოდებული რკალის, ეს არის 2.3-ი 2.3-ი 90°C-ი მუხლი, ხო? წინაღობა რა ნაცნობად შეიცვალოს, იმიტომ რომ აქ 180 გრადუსი თუ გვაქვს, ხო, ერთ ხვევაში, ხო? აქ გვაქვს ამ შემთხვევაში პრინციპში ორ ხვევაში. ამიტომ რომ ავიღოთ პრინციპში და ახლა ვისაც დააინტერესებს პრინციპში და არის ფორმულები არსებობს, შედით პრინციპში და ნახეთ, ხო, იგივე არის, ხო? არავით არის წინაღობა პრინციპში სხვაობა, ერთი და იგივე ფართი შემთხვევაში, ერთი და იგივე მეტრაჟობის შემთხვევაში არ არსებობს. ეს რაღაცა ცნობა არის, აბსურდული არის, არის პაფოსი, ხო? აი პაფოსური რაღაცა პოსტები არის, რომ აქ წინაღობა არის. ნაკლები ვიდრე აქ ტემპერატურა განაწილება აქ ხორციელდება. თანამედროვე ვიდრე ეწოდებულ კიბეში, რა ზღაპრები არის, ხო? იმიტომ რომ ის რაც პრინციპში ადამიანს განხორციელებია, ავიღოთ პრინციპში განხორციელოთ, მექნება პოსტები, ამასაც დაგანახეთ პრინციპში, რომ ავიღოთ თბოვიზორითაც პრინციპში და იატაკის გათბობის კონტურის ზედაპირი და მოხსნათ პრინციპში ის ტემპერატურული სხვაობა პრინციპში ერთი და იგივე იქნება და უფრო უმეტეს შემთხვევაში თქვენ წარმოიდგინეთ გამოყენებადი არის ეგეც წოდებული კიბე. ის რაც შეგვიძლია ჩვენ კიბეთ პრინციპში განხორციელოთ, ხო, დანაკარგების შესაბამისად მოხსნის და გაბათილების შემთხვევაში, იმით ჩვენ რეალურად გავახორციელებთ, ხო, ულიტკით, რადგანაც პრინციპში აკას ფიზიკა არის ცნობა, ხა ულიტკის გამოყენება თუ გვაქვს დიდი ფართი 120, 130, აი 100 კვადრატის შემდეგ ზემოთ პრინციპში, რა თქმა უნდა, ხა იქ კიბის დახვევას არ დავიცხებთ, ხო, იმიტომ რომ მიმართება არის, პრაქტიკული არის უფრო ულიტკა ამ შემთხვევაში და იმით იმ პატარა ფართის შემთხვევაში და მით უმეტეს წერა როგორც ავსახე მე ვიტრაჟების შემთხვევაში, ხო, ტემპერატურის მოხსნა, დანაკარგების გაბათილება, ესა მიმართება, ეს არის არსებითი პრინციპში ის მნიშვნელოვანი პრინციპში, რაზეც არის დამოკიდებული, ხო, გათბობის სისტემაა. რაფე ახორციელდება რაღაც ზღაპრულად, რაღაცა მოგონებებით. აი, უნდა არ ზუსტად გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული კიბე. სხვანაირად ჩვენ ტემპერატურას პრობლემატიკურ ზონებში ტემპერატურის დანაკარგების მოხსნას ვერ არანაირად გამოხორციელებთ, რადგანაც პრინციპში ვიხედავთ, ხო, ფიზიკურადაც ულიტკაზე შევდივართ, გამოდივართ. რა თქმა უნდა, პრინციპში ტემპერატურის სხვაობა აქ დააჩვა, იქნება შესაბამისად ნაკლები. ერთადერთი დიდი პლუსი, რა თქმა უნდა, ულიტკას ისაა აქ, რომ ჩვენ ზვარი შეგვიძლია პრინციპში გამოხორციელოთ, ზვარი, ხო, აი ზვარი ქვია, მეგობრებო, აი ამას ნახეთ, ზვარი, ხო, ზვარი. მაქსიმალური სხვადასხვაის პრინციპში, აქაც ვიტყოდი მე წინასა პრინციპში და გავასწრებდი, არის იქნებოდა 15 სანტიმეტრი. ხო, 15 სანტიმეტრის ქვემოთ 10 სანტიმეტრი, 5 სანტიმეტრი ეს ის რაღაცა პრინციპში ცნობა არის. 15 სანტიმეტრის ქვემოთ თვითონ ტემპერატურის სხვაობა პრინციპში და მონაცემების არ იცვლება, თქვენ წარმოიდგინეთ. აი, იმიტომ არ იცვლება, იმიტომ რომ ეს პრაქტიკიდან გამომავალიც არის, თეორიებიც არ იცვლება პრინციპში და იმიტომ არის დაყნობილი ყოველთვის და დაფუძნებული ყველა მიმართულება იმ მნიშვნელოვან ფაქტორზე, რასაც ქვია პრინციპში ფიზიკა, ფიზიკის კანონები არის შეიძლება ვეთქვით 15 სანტიმეტრის ქვემოთ უფრო მაღლა არის, რადგანაც ჩვენ პრინციპში ტემპერატურის მოხსნა სხვაობაში 5 სანტიმეტრი ათი იქნება, თუ 15 უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, არის უკო, ხო, არის ტერმინოლოგია თანამედროვე ჰიდროლოგიის სისტემაში, როცა იმაზე მეც ვახორციელებ, რაც უკვე პრინციპში არის შესაბამისად ნორმის ასექვემდებარება, იქ ვიღებ პირიქით უკუჩვენებას, ხო, როგორც მედიცინაში არსებობს პრინციპში უკუჩვენებები, ისევე არსებობს თანამედროვე ჰიდროლოგიის სისტემაში. ამიტომ დავიმახსოვრეთ იქ, სადაც ჩვენ შეიძლება პრინციპში გავახორციელოთ პირველი აუცილებელი ფაქტორი, რაცა ვიყენებთ ულიტკას, იქ სადაც აუცილებელი არის ვიყენებთ კიბეს. ჰიდროლიკურად იქაც და იქაც ერთად იგივე არის პრინციპში წინაღობა, მონაცემებით არის განსხვავებული ფართი. მიმართება ერთია, ხო, ამას უბრალოდ პრინციპში იქ თუ გვექნება შესაბამის მოთხოვნილება, ვახვევთ ეგრეთ წოდებული ულიტკას, შესაბამის მოთხოვნილების გათვალისწინებით ვახვევთ კიბეს. მორჩა და გათავა.
ეხლა ავიღოთ პრინციპში და მესამე ხო რა სწავარია. ამ შემთხვევაში პრინციპში ორი არის, ხო? ხადა მე და ცალკე პრინციპში თემატიკას განსაზღვრავ. Randomly, I'm a special scholar for social shit, randomly metal shaggy's there, principally, I'm a major popular discussion, randomly metal shaggy's there, Chavahot, the contour shake, contour, who attack is Gatova, Sina, principally, and the Srebita Gacho, who attack is Gatova, is contour, Raspia, contour, who contour, empty contour, ori contour, Sami contour, Otri contour, Huti contour, Exi contour, Ex contour, Shale, but principally, followed by Oshovist, Tanabardova Shunai was motor, which is a Samasamara, Ashley Bakuni, Samosi, Metal Samuzati, Otmosi, Otmosati. Да, совершенно. Гратома цара, магитома, амугонили. Зусат есть ватиме треби, да, амаз дау брундебит, амаз дау тор. Цалке присуши, да, амаз из гамы хилот, раре, да, рахилия, да, садуна гаму выкинут, да, рашен тхвебши. Амитом, хвебеби, максималури метражуба, амаз дау брундебит, да, цалке тематика икинуба. Я хочу гамы хилот, на пивели мематули бекема, на эр сахи обеби, хо, ану, не гасал зболе, тегре цоде боли, улитка кибе. Арис, месаме, хо, эгре цоде боли, 6 гудва, эгре цоде боли, Обратки 6 гудва, хо, и их садас, в принципе, шехтеба температуры, хо, титул терминологас не видите, температуры 6 гудва, раз лишь там сес. Их садас гуакс, это дети садас, гамо опили гуакс, парти, хо, конкретули, шент хуарс, гуакс, парти, ам парти, бина, эти рагаца секторы, хо, вана икнеба, шему сасуэли икнеба, гардеробная, хо, их садас, рахуя, в принципе, гардеробная, хо, михтит, хо, их садас, гасахтели, шему сасуэли, сашроби, хо, патара гуакс, садас, в принципе, ати квадраты, ати квадраты, что это хорошее. Чавоксов, деха, ама создал, ама сгаузел, от нее, цена, в принципе, гаусел, да. Я говорю, что был, чем вы квадрит, гамо хоцил, так квадраши, а сам суду ликем, радга, в принципе, машин деба. Сам суду ликем, не говорю, что был, тему клапаны, насусы, коллекторы, да, совершенно. Гами то вообще хорошее, арис, мы были, говорю, что были, 6 гудва, я говорю, что были, 6 гудва, уку, хо, обратки, сразу, я, в принципе, 6 гудва, обратки, в принципе, широкуца, хо, на сазу, я, бери, ромия, все, урад, либо скопируй, ага, а и копиратуру, в принципе, что, После интернета звонили, бачили булеры. Сейчас кооператоры бит саусе. Это два раза, да хаза. Это два раза. А что на? Да, я сурат из копиры бахте базустат принципично. А сурат из гадмота на ногу. Я себе сказал, что конкретно пиробешик, он конкретно мотхунули бит. Сейчас тут на свои булеры. Сара из копиры були гадмота. А за темия, он на вихмару. Хо, на патриот. Мы говорим, мара из терминологии он на вихмару. Темия. Их сейчас арсачило. Сто. А что это? Сейчас конкретно ли мимарте ба? Акад, акад, акад. Сами уходили пришли. Конкретно ли мимартуле ба? Конкретно ли мимартуле ба? Арицуле ба. Хо, из мотхун Мы лебеше се помисле од хали бидеба, да, ара аласа изкопире буљави од сурати, да гад мови таро да се гад пресеше ромели гаца, сакува беше шепте на отвор, ромели се цена сара веган за холи мазува, ари мушав. Ами тоа мамшет хува, шеј температура узме марте бари, сам чум, пресеше ватан бодо, тима сухтеба шерева, ану температури схоба, а да си ми там ми то ми утите, наро температури шешеба, хо максимална температура, раче виздио, чун шеу шад, ја таки затоа изкоту, шеја се ормузавати градус, ормузавати градус, шеј хува, шеј станате би, ари се станате би, ари цулеба, хо аргану хила веха, пресеше и зона би, а ви гот санатори зона, пресеше и нема, и ја таки изгатво би зеда пизе, уна јакост температура, озда од хрозда хути, максимум озда епси, озда шуди градуси, ама сует ходеме, а озда шуди градусе, დავჭერდეთ. Თუ ზაშვილი градуსი შემდეგ უკვე ზემოთ არის მავნე. აი ეს არის უცოდ უძლებენ ხო პრინციპში აი ეს პედიატრული მიმართულება სულ იატაკის გათბობა ვითომ არის მავნე, მავნე არაფერი არაა. როცა არის განხორციელებული ის ტექნოლოგიური თვალსაზრისით როგორც არის, როგორც საჭიროებს და არის დაცული ყველანაირი პრინციპში ის ნორმები, რაც კონკრეტულ ამ პირობებს კონკრეტულ ამ შემთხვევას ექვემდებარება, ის არასოდეს არ იქნება მავნე. მავნე არის ის რაც პრინციპში აი წეგანოსახი ხო, იმას როცა კოპირებას უკეთებ და ტერეთ იქ სადაც არ საჭიროებს. არასოდეს არ იქნება მავნე იატაკის გათბობა თქვენს ფარში და აი მას როდ მეგობრებო, ეს არის მხოლოდ კომფორტ და კომფორტი ხა მავნე რა თქმა უნდა იქნება ხო ეს არასა პრინციპში რაღაცა ბჭყალებში დაივიწყეთ არავით არის მავნეობა მას თვისება პრინციპში არ აქვს საძინებლებში ჩვეულებრივად შეგვიძლია გამოვიყენოთ მხოლოდ სტანდარტები სტანდარტების დაცვა სტანდარტების გათვალისწინებით აი ეს არის აუცილებელი და არა ისე პრინციპში მავნეა ერთმა თქვა წამოაყრანტალა უნდა ვიხმარო ხო ეს ტერმინოლოგია წამოაყრანტალა და მერე დაჯერდა ამასა თურმე მავნეა მავნე არაფერი არა ის თუ იქნება მიმართებული ის ტექნოლოგიური თვალსაზრისით ისე როგორც საჭიროა. ამიტომ მაქსიმალური ტემპერატურა არის 50 გრადუსი და იატაკის გათბობის ზედაპირიდან, უკვე ზედაპირიდან, ხო, ზედაპირი ხვდებით რა არის, ხო, ზედაპირიდან აი ეს არის იატაკის დაბოლოება, და ეს არის იატაკი, ხო, იატაკის გათბობის ეს არის ой, მილი ჩასულული გვაქვს. О, температура сгадаться махте по принципу же замут, хо, конвекция арицлеба, а из зеда пизде принципу же температура, а из уна дажет там, что принципу же, 25-27 градусов зе уна мерхеубес, хо, мети ар гвинда. Хо, рад савруна икос, рогур савруна икос принципу же, ик арис бери мити тебе биро, турме сагас принципу же, турме яра, хо, а дюди гауше, аса, аса, как принципу же, мапаты,
ეს უნავიხმარო ეს ტერმინოლოგია, გვაქვს დიდი ფართვი, ხო, აი სუპერმარკეტებში, ხო, აი ამ შემთხვევაში უკვე ის სადაც ხარჯზეა თავი ყოფებით 32 33 და აი ყველაფერს პრინციპში ვავიღოთ, ერთმეორე შევაჯამოთ, ხო, აი სტანდარტები ეს ჩამოყალიბება თვითონაც შეგვიძლია, ხო, ამიტომ მერყეობს ის 25-27 გრადუსში. 25-დან 27 გრადუსამდე ზედაპირზე, იატაკის გათბობის ზედაპირზე. მაგრამ ეს ვერ იქნება ვერანაირ რა. არ იქნება უფრო სწორად პრინციპში, კი ვერ იქნება, ვერც არ იქნება, ხო და ვერც იქნება, იმიტომ რომ ეს იქნება სტანდარტებს ექვემდებარება და იმიტომ სანიტარული ნორმები არის დაცული. მეტი არაფერი. მესამე შემთხვევა ფიქსირებადი 50 გრადუსს, ხო, ამზადოთ პრინციპში ეგეთწოდებული შემრევი, გამოხილავთ მერე პრინციპში რა არის შემრევი, ხო, კვანძები და რა თქმა უნდა გამოხილავთ. არის ტემპერატურის მიმართება, ზა როგორ საოცარია, გვინდა ერთ სექტორის გამოყოფა, ერთ სექტორის შემთხვევაში გვა გათბობაში, ხო, გათბობის სისტემაში რა გაგზელება არის, ხო, ამას როგორ პრინციპში აღარ ახალზე, ხო, რადიატორები, ხო, რადიატორის სისტემა გვაქვს და მიყობა ეს ეგეთწოდებული პადაშა და აბრატკა. ამ შემთხვევაში ხა რო ავიღოთ და გამოხილავთ შემრევი კვანძები პრინციპში რაღაცა აბსურდული იქნება. ამიტომ აი ამ შემთხვევაში შესანიშნავი არის პრინციპში მოგონება რაზაც ქვია, ნაი ზუსტად ის ограничения, რომ შეზღუდვა ეგეთწოდებული უკუსვლის. არის ეს ეგეთწოდებული ბოქსი, ხო, უნიბოქსი ქვია ამას, რომელიც ახორციელებს იმას, რომ ტემპერატურის შემავალ ტემპერატურას აი ზღვარი, ხო, კონტურის გამოსვლის შესაბამისობაში აზრს იმის საშუალება ზუსტად ამიტომაც დასახელებაში და მითითებაში შეზღუდვა უზღუდავს ის ტემპერატურის მოთხოვნილების შესაბამისად. ანუ რას ქვია ამას? რა ქვია ამას? ტემპერატურის კონტროლს ახორციელებს შესაბამისი სახსრებითი ბლოკი სივცისაც და წყლისაც. შენიერი მოგონებაა, მე თუ შემეკითხებით, ხო, თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში ჩანს, ხო? ჩანს და ვიხილოთ ესეს გამიხილოთ ახლა პრინციპში რა არის და რა ხილი არის. ხო, აი ეგეთწოდებული ეს არის ზუსტად პრინციპში ის ბლოკი შესანიშნავი მოგონება არის, რომელიც პრინციპში არის ხო სურას სადაც მაგნახაზე, აი ამ ადგილას პრინციპში აი ეს მონტაჟდება ასე. ეს არსებული ეგეთწოდებული უნიბოქსი ხო ახორციელებს რა, აი ეს ეგეთწოდებული თერმოსტატიკული თავაგი, ეს არის თერმოსტატიკული თავაგი, რომელიც ხსნის ტემპერატურას სივცის, ხო, აი ეს ოთახში რა ტემპერატურა გვაქვს. არის ეგეთწოდებული თერმოელემენტი, რომელიც აღიქვამს ტემპერატურას და ეგეთწოდებულ შტოხს კეტავს ხსნის. მეტი არაფერი, ტემპერატურის რეგულირება ხდება, ხო? აი აქ შეხედათ პრინციპში, აი ზღვარზე, ხო? აი ნახეთ, მითითებული არის ყველა ნიშნის ან თავისი ტემპერატურის გრადიენტი ეგეთწოდებული. ეგეთწოდებული ფიფქი, ხო, ეკონომ რეჟიმი და ასე შემდეგ. აი ასევე, ახლა უმეტეს შემთხვევაში პრინციპში ტემპერატურის გაკონტროლება უფრო მიღებული არის 39% შემთხვევაში, მაგრამ სადაც 20-30, ხო, 30% შემთხვევაში შეიძლება ჩვენ კიდე გავაკონტროლოთ თვითონ მომატარებელის ტემპერატურის გაკონტროლებას, რადგან პრინციპში ორმაგი დაცვა ხორციელდება. ამ შემთხვევაში, ხო, ეს ბოქსი ეგეთწოდებული არის, აი, შვენიერად, ხო, დეკორატიულადაც ჯდება, ვიზუალურად შვენიერია და შესანიშნავი მოწყობილობაც არის. აი, ამ შემთხვევაში უკვე გამოიყენება ეგეთწოდებული RTL თავაკი, ხო, RTL თავაკი ფაქტიურად სრულად განსხვავდება ეგეთწოდებულ თერმოსტატიკულ თავაზე, რომელიც ხსნის სივცის ტემპერატურას, რადგან ეს პრინციპში ხსნის გარეთა ტემპერატურის ნიშნავს, ეგეთწოდებულ RTL თავაკი, ხო, RTL თავაკი ხსნის უკვე წყლის ტემპერატურას. ამიტომ გაკონტროლება ხდება წყლის ტემპერატურისაც, შესვლაზე ზუსტად აი ეს ხორციელდება, რაც ავსახელე. პრინციპში მეტი არაფერი არ იცვლება, ხო, წყლის ტემპერატურა აი არსებული ბლოკი, წყლის ტემპერატურა უკვე განიტვირთება, აი ამას ქვია ის ტერმინოლოგიის გამოყენება, განიტვირთება ეგეთწოდებული შეზღუდული, შეზღუდვით, იმიტომ რომ აკონტროლებს, ხო, გააკონტროლა ტემპერატურა, ავიდა იმ ნიშნოზე, ხო, რაც გჭირდება 22-23, რაც გვაქვს მითითებული, დაიკეტა. დაიკეტა თერმოსტატიკული კლაპანი, შეზღუდა უკვე გადაცება ტემპერატურის. აქედან კი მოდის 70 გრადუსი, მაგრამ ეს 70 გრადუსი, როცა აი ზუსტად შუალედი არის, აღარ საერთოდ მიღებული არის სანატურად 6-7, ხო, 6-7 წუთის შემთხვევაში აი არსებული ხომ შესვლა ხორციელება პრინციპში აი აქედან, ხო, შევიდა წყლის ნაკადი, გამოვიდა, ხო, დაუბრუნეთ ისე ეგრეწოდებული აბრატკას, იმიტომ რომ პადაშის აბრატკის გარეშე სისტემა არ იმუშავებს. შეიძლება აღიქვა ეგრეწოდებული თერმოსტატიკულმა უკვე RTL თავაკმაც ტემპერატურის ზღვარი უკვე წყლი, ხო, თვალმატარებლის წყლის ამ შემთხვევაში ტემპერატურა უკვე მაჩვენებელი ოთახისას პრინციპში არის კონტროლირებადი, იკეტება. იკეტება ნიშნავს ის, რომ უკვე ნაკადების გადაადგილება არსებულ კონტურში აღარ ხორციელდება, ხო, აქ პრინციპში უკვე აქეთ ამხარეს უკვე აღარ ახალზე არის ნასუსი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნასუსის გარეშე არაფერი არ მუშაობს. ხო, აი აღიქვა ტემპერატურა, დაიკეტა. ტემპერატურის თანაბარი გადანაწილება ხდება ზუსტად ამ კონტურში, განსაზღვრული არის ეს მითითებაში. პრინციპში თუ შეხვალ პრინციპში საიტებზე ამასაც იღებავთ, პრინციპში და შვენიერი არის საიტებში დავანებოთ, ხო, პრაქტიკიდან გამომავალი. ბევრს ბევრი შედის სწულებაში და რაღაცა აბსურდულ დებატებში შემოდიან ხოლმე ხანდახარო, რანაირად უნდა გააკონტროლოს დაუშვათ პრინციპში, როცა ვიზარდით 50 გრადუსი მაქსიმალურად უნდა შევუშვათ იატაკის გათბობაში და ამასობაში 70-75-80 გრადუსი გვაქვს ჩვენ სისტემაში პრინციპში და შემოვალ ეგეთწოდებულ პადაშაზე, მაინც ძალაუნებურად შედის 80 გრადუსი. კი ბატონო, მეგობრებო, მაგრამ პრინციპში ეს ისეთი მიმართება, აი როგორც მეავსახე, იმიტომ რომ 70-75 გრადუსი შესულ შემთხვევაში, ხო, იმ დროის მაძილზე ეს შუალედი არის გამოყოფილი 7-8 წუთი. 7-8 წუთის შემთხვევაში, ხო, ეს სიმბოლოს 8
წუთი, აი მაქსიმალური ხო, ეს არის მაქსიმალური ზვარი, უკვე არსებული ბლოკი, ეგეც უდებული უნიბოქსი, აღიქოს ტემპერატურის ხოვობას, იკეტება და ტემპერატურის მიწოდებას იზრდება უკვე, ხო, აღარდება ეგეც უდებული თხოსმის გადაადგილება. თან რა ტემპერატურის გაცემა ხდება, ხო, იმიტომ რომ ინერციული არის, ხო, მისე წყლის ეგეც უდებული თომატარებელის წყლის სინკრივე, ხო, ბიოჯემეტრია იატაკის გათბაზე აღემატება სადღაც 4-ჯერ 5-ჯერ, მაგრამ ბეტონის ხო ინერციული არის, მას რა პრინციპში გადასცემს ტემპერატურას, ტემპერატურის განაწილება ზედაპირზე ხდება თანაბრად, რადგანაც პრინციპში 70-ი როცა შემოდის აქ, ამ ნიშნულზე 70-ს ვღებულობთ, ზუსტად იმ მომენტამდე სანამ არ დაიკეტება ეგრეთ წოდებული ერთ-ერთი თავაკები არ დაიწყებენ მუშაობას, ხო, დაიკეტა აქ, წყლის მიწოდება არ ახორციელდება, ხო, წყლის მიწოდება არ ახორციელდება და ხდება დანაკარგი, იმიტომ რომ ტემპერატურის გაცემა აგრძელებს ისე, ხო, ხორციელდება, ეს აღარ იკარგება პრინციპში, ტემპერატურის გადაცემა ინერციულად უკვე გაგრძელდება. ტემპერატურის გაძლიერების შემთხვევაში თანაბრად ხდება უკვე ამ ტემპერატურის გრადიენტის მომზადების გადაცემა, ხო, იატაკზე შესაბამის ფარზე, ამიტომ არამდე იქნება დაკეტილი, სანამ არ აღიქოს, ხო, უკვე აღიქოს ოთახის ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული თავაკი, რომ ტემპერატურა დაიცა, ისევ გახსნის პორციას, ისევ შეუშვებს, ეს ხორციელება პრინციპში პორცია-პორციებით, ხო, აი პორცია-პორციები შედის პრინციპში, ეს გრაფიკზე რო წარმოვიდგინოთ, ნახეთ, ეხა გრაფიკის რო პრინციპში ავსაღოთ, ისე იქნება ასეთი პრინციპში თანმიმდევრობით, ხო, თვითონ იატაკის გარე ამას დაუბრუნდებით პრინციპში, შერევის შემთხვევაში არის სტაბილური ქვია პრინციპში, რომ ერთი მიმართულება აქვს, ხო, და სტაბილური პრინციპში ფიქსირებადი არის 50 გრადუსი, ხო, უნდა შეუშვათ პრინციპში და ეს არის უკვე სტაბილური, ხო, დროის შუალედში პრინციპში ეს რა თქმა უნდა პრინციპში უკვე ცვალებადი არა, იმიტომ რომ დროის შუალედში პრინციპში ეს პადაჩი და ამბრატკის შორის ეს უკვე ამას ყველაფერს ახორციელებს უკვე საცირკულაციო ნასოსი, ხო, რომ ერთ-ერთი თავაკის ეგრეთ წოდებული უნიბოქსის შემთხვევაში იქნება ჩვენ პრინციპში წვეტილი რატო, იმიტომ პრინციპში რომ დაიკეტა, გაიხსნა უფრო სწორად დაიკეტა, ხო? აი შუალედები პრინციპში, აი ზუსტად ეს არის, პრინციპში არის ამპლიტუდა, იმისი პრინციპში რომ აი 70 გრადუსი როცა მოდის, პრინციპში აი მომენტამდე, ხო? ამ მომენტამდე გაჩერდა, შეიზღუდა, ეს ნიშნავს იმას პრინციპში რომ ბლოკი დაიკეტა, მიწოდება წყლის ან ახორციელება დაიკეტა. წირდება, ხო? აი ეს ინერციულობა არის პრინციპში, ისე პრინციპში რომ ეს წვეტილი არ გვაძლევს აი ეს კრიტიკული ინერციულობა ქვია მეგობრებო ხდებით, ხო, იმას პრინციპში რომ ტემპერატურა დაეცა, აიცია, არა, აქ გვაქვს სტაბილური ტემპერატურა, ხოლო პრინციპში აი ამ შუალედებში მაგიტომას არ ხდება ეგრეთ წოდებული სიაშკის ფენების გადახურება, რომ აი ამ შუალედებში 70 გრადუსი მოვიდა ამ წერტილამდე, დაეცა ტემპერატურა, წამოვიდა ქვემოთ, აიცია, გაიხსნა ისე პროცია პრინციპში, მიაწოდა, დაიკეტა და ასე შემდეგ, ეს უკვე სინქრონულად ხორციელდება, ამიტომ აი ამ შუალედებში ზუსტად შუალედების შესაბამისობაში გვაქვს თანაბარი ტემპერატურული განაწილება მთლიან კონტურზე. მეტი არაფერი, შესანიშნავი მოგონებაა პრინციპში და მე თვითონ მეკითხებით ეს არსებული ერთ-ერთი თავაკები შეგვიძლია პრინციპში იატაკის გათბობა საერთოდ პრინციპში ავაწყოთ ეგეც უდებური სამსვლიანი კლაპანისგან ნასოსის გამოყენების გარეშე, ნასოსის გამოყენების გარეშე ეს იგულისხმება შერევი კვანძის გარეშე. ეს მომენტის გამოკლედით ხა ვიყოთ პრინციპში და რაც მთავარია, ხო, მთავრისი რაცაა პრინციპში და ჩამოვაყალიბოთ უკვე მიმართულება უკვე ჩამოყალიბებული გვაქვს, ხო, ეს არის სამი ვარიანტი, ეგრეთ წოდებული დახვევა იატაკის გათბობის კონტურების, ულიტკა, ხო, ეგრეთ წოდებული ზმეიკა, კიბე, ეგრეთ წოდებული შეზღუდვა ეგრეთ წოდებული აპრატკის, ხო, უკუსმის შეზღუდვა ერთეულ უნიბოქსი კიდევ ჯდაჯერ მეორე შესანიშნავი მოგონებაა, ძალიან ხშირად ვიყენებ ამას პრინციპში და მშვენიერი მიმართულება არის. სამწუხაროდ არ იგენებენ ბიოჯა პრინციპში და არ ვიცი, იმიტომ რომ მიმართულებაა ზუსტად აი ეს პრინციპები არ აქვს განზახული უმეტესობას, მაპატიეთ უნდა თქვა და მაგიტომას. ეხლა ავიღოთ პრინციპში და განვიხილოთ ეს ორი სიტუაცია, რასაც ქვია პრინციპში უკვე მიმართულებები განვიხილეთ, რანაირად თუ რა მოვამზადოთ წყლის მომზადება იატაკის გათბობის კონტურის შესაბამისად. აქაც არის ორი მიმართულება, არის ორსლიანი, ხო, აი პირველი ვარიანტი არის ეგრეთ წოდებული ორსლიანი თერმოსტატიკული კლაპანი, თუ თერმოსტატიკული კლაპანი, თერმოსტატიკული ნიშნავს ინდივიდუალური ტემპერატურის მომზადების წარმოებას ჩვენი ჩარევის გარეშე, რადგან ტემპერატურის ნიშნული ეჯრა მითითებული ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკულ თავაკზე, თავაკი და მოხსის ტემპერატურა ამზადებს და იმპორციას პრინციპში უშვებს კონტურში შესაბამისად, მეტი არაფერი. ორსლიანი თერმოსტატიკული არის შემრევი, თუ საერთოდ უნდა ჩამოყალიბდეთ, არის სამი ვარიანტი იატაკის გათბობის ტემპერატურის წყლის მომზადების შესაბამისად. პირველი არის ორსლიანი კლაპანი ხორციელდება ეგრეთ წოდებული ბოიპასზე, ხო, საცირკულაციო ნასოსია ყველა შემთხვევაში არის საჭირო, რადგან სხვანაირად კონტურები არ იმუშავებს, ტემპერატურის მომზადება ეგრეთ წოდებული ბოიპასზე ხდება შერევა. აი ზუსტად აქ ხორციელდება პრინციპში ეს მესამე სამსვლიანი იგივე არის, პრინციპი ერთად იგივე არის პრინციპში, ტემპერატურის მოხსნა ხორციელდება ამ წერტილიდან უკვე შესვლა ეგრეთ წოდებულ აპრატკაზეც, რადგან უკვე შეზავება ხდება ამ წერტილიდან უკვე ეგრეთ წოდებულ ბოიპასზე და კომუტაჟდება უბრალოდ აუცილებელი რაცაა, იმიტომ პირდაპირ გასვლა უნდა იყოს
უტაჟდება ეგრეთ წოდებული ბალანსირებული, ხო? საბალანსირო ელემენტები. საბალანსირო ელემენტებით იმ ხარს უკვე უბალანსირებთ, რაც არის არსებითი კონტურებისთვის საჭირო. მეტი არაფერი, ტემპერატურის მითითება თერმოსტატიკულ თავაგზე, შერევა უკვე ეგრეთ წოდებულ ბოეპაზე, ნასოსი წარმადობის შესაბამისად უკვე მაგასაც ჩამოვაყალიბებთ პრინციპში და გვექნება ეს უკვე ცალკე თემატიკა. სამსმიანი, ეს არის ვიზუალი წარმოვიდგინოთ, ესეც გაჩვენეთ ბერჯა პრინციპში და კიდევ ერთი დაიჯერე პრინციპში აი ეს არის, ხო? ეს ორსმიანი თერმოსტატიკული კლაპანი. მიმართულება პრინციპში არის აუცილებელი, აი, ასე არ უნდა დავამოტაჟოთ. ყოველს არის ისრითას მითითებული არის, აი, მიმართულება. რადგანაც, ხო? შემით რო შევიხედოთ, რაც მუშაობს, ხო? შტოკი, ამას ვიღებ ეწოდებული, აი, შტოკი. შტოკი რა შტოკის მუშაობის პრინციპი ამაზე არის დამოკიდებული. მიმართულებაზე, მიმართულება არის აუცილებელი, არის ისრითას არის ნაჩვენები, აი, ასე არის. ასე მოტაჟდება ზუსტად აი არსებულ კმანზე, აი, ასე ზუსტად ასე. თერმოსტატიკული ეწოდებული თავაკი, აი, ეს არის ეს, ხო? აი ამოტაჟებთ აი ასე, ხო? შვენიერად, ხო? უხეში ძალის გამოყენების გარეშე ტემპერატურის მოზრდება, აი ნახეთ, ხო, რაც მაქსიმალურად თქვი, აი იატაკის გათბობისთვის არის გამოყენებული არსებული ჰერცვიყენე, ჩვენ შვენიერი არის პრინციპში მე შემეკითხებით, მიმართულება აი 50 გრადუსი მაქსიმალური, იმითომაც დადანელი 20 და 20 ნუ და შემთხვევაში 20-ის გვჭირდება, ხო, შუალედურში, აი ზუსტად ეხლა ოქტომბრის თვეში, ეხლა წელამ პრინციპში სადაცეთი 4 ზარი იყო უკვე, გათბობის სისტემა ჩაგვერთეთ უკვე, ხო? შემა დამკვეთება, რატომაც არა მოხმარებელი ყოველ პრინციპში კომფორტული ტემპერატურა რა მიიღოთ, ამიტომაც არის აი გათვალისწინებული 20 გრადუსი. 20 გრადუსი აი ზუსტად ან შუალედში, აი პერიოდში ოქტომბერში უკვე შეგვიძლია ჩვენი ატაკის გათბობა ჩავთვლოთ, იმიტომ რომ ეკონომიაც გვექნება და კომფორტის 20 გრადუსი დანიშნება 50 გრადუსამდე. აი ზუსტად ამის მეშვეობით აი ეს მონტაჟდება აი ასე. ეგრეთ წოდებული, ხო, თერმოკოლბა, საიდანაც ხდება ტემპერატურის მოხსნა, არის ეს. აქედან გადაეცემა შტოკზე, ეს ახორციელებს აწვება ხსნის, ორსმიანი თერმოსტატიკული კლაპანი. აი ამ ადგილას ნასოსის, რა თქმა უნდა, ნასოსამდე, თერმოსტატიკული მართლა ყოველ ხდება ნასოსამდე. ნასოსამდე, ყველაფერი პრინციპში ხორციელდება ნასოსის შემდეგ არა, ნასოსამდე. ნასოსი უნდა იყოს თერმოსტატიკული მართვის შემდეგ, რადგანაც მოხდეს გახორციელდეს დაკეტვის შემთხვევაში, ნასოსმა ჩაკეტილ ლიმიტზე არ უნდა იმუშაოს, კლაპანზე არ უნდა იმუშაოს უბრალოდ და შერევა უნდა მოახდინოს ზუსტად აი ამ ბოეპასი და სხვა ჩვენ ტემპერატურის მოზრდებას ფიქსირება ზუსტად ის 50 გვექნება, ხო? უმეტეს შემთხვევაში უჭირდება ჩვენ პრინციპში როგორც მე განსაზღვრე 40-ის, ხო, 30-ის და 20-ის. აი ზუსტად ამ ტემპერატურის მართლა სხვანაირად ვერ გავახორციელებთ. თუ არ გვექნება დაბალანსირებული, აი ეს მესამე შესვლა, ზუსტად აი მესამე შესვლით ბალანსირებადი ვინტილით ვახორციელებთ ჩვენ მას პრინციპში, რომ ვატრიალებთ, ამიტომ რომ აი ამ წერტილიდან უკვე ნაკადები მიდის ეგრეთ წოდებული სისტემური აბრატკისკენ, რომ უნდა ავიღოთ პორცია შევაზავოთ და გავაშოთ უკვე გამზადებული ტემპერატურა იატაკის გათბობის კონტურებში. ესაც შეეხება ორსმიანი შემთხვევაში. სამსმიანი თერმოსტატიკული აღნიშნულ მაგალითზე, როგორც აღიხსნა ამ პრინციპში დატარებული, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? ამ შემთხვევაში უნდა იყოს აუცილებელი თერმოსამსმიანი თერმოსტატიკული შემრევი კლაპანი. შემრევი კლაპანი, რადგანაც პრინციპში არ გავიწყდებათ, ხო, ეგრეთ წოდებული მთავარი პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული ნასოსისკენ და არ უნდა იკეტებოდეს. რადგანაც ეს პორტი, შემავალი პორტი, იმ შემთხვევაში არის ღია, როცა გვექნება პრინციპში სტარტი, მანამდე სანამ მუშა რეჟიმზე არ ვართ სისტემაში გასული, მუშაობს ეგრეთ წოდებული ეს პორტი, ხო, მიმართებაში პრინციპში არის გახსნილი ეს პორტი, ნასოსი მუშაობს, ახორციელებს ციркуляციას. მიწოდება უკვე აქ, არ გავიწყდება, ხო, ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში, ხო, ფიქსირდება ტემპერატურა გვაქვს, მიუთითეთ 45, ხო, 45-50 გრადუსი, ხო, აქ მის შემთხვევაში უკვე იწყებს თერმოსტატიკული თავაკი მუშაობას, იქნება ეწოდებული ეს მესამე პორტი, მანამდე გვაქვს მიმართულება ეწოდებული პადაჩა აბრატკა სუბთან, რადგანაც ეს მესამე ეწოდებული პორტი ჯერჯერობით არაა გასწენი. მესამე ეწოდებული პორტი, ხო, იქნება უკვე იმ შემთხვევაში, როცა ფიქსირებადი ტემპერატურა უკვე მოდის აპარატკაზე, გაცემა მოხდა ტემპერატურის, ხო, იმიტომ რომ იატაკის გათბობა ეს იგივე აგრეგატია, როგორც იგივე რადიატორი, ხოლო იატაკში მოკ მეტი არაფერი არ იცნობა, ტემპერატურის გადაცემა განხორციელდება და მივიღე ტემპერატურის ნიშნული, გაიხსნა უკვე ეწოდებული მესამე პორტი და ხორციელდება უკვე შეზავება, შერევა ტემპერატურის მომზადების. აქ უკვე შეგვიძლია პრინციპში ჩვენ უკვე თამამად ვიხმაროთ ეს ტერმინოლოგია, რომ უკვე მიდის ორმაგი, ხო, ამიტომ პრინციპში ხდება შეზავება. შეზავება ხდება ტემპერატურის მომზადება, ფიქსირებადი ტემპერატურის მომზადება არსებული კონტურებისთვის, არსებული კონტურებში ფიქსირებადი ტემპერატურის გარეშე, თუმცა იატაკის გათბობის შემთხვევაში არაფერი არ გახორციელდება, რადგანაც ჩვენ ფიქსირებად ტემპერატურას ვერ მომამზადებთ. ზუსტად ამ შემთხვევაში გვაქვს ეგრეთ წოდებული ორსმიანი კლაპანის შემთხვევაში გვაქვს მესამე ეგრეთ წოდებული ბალანსირებადი ინტერვით, ხოლო ამ შემთხვევაში, ხო, ამასაც განახერხეთ უკვე სასმიანი შემრევი არ გავიწყდება, ხო, პადაჩაზე შემრევი, რადგან ეს პორტი უნდა იყოს ნასოსისკენ მიმავალი. შერევა ხდება მესამე პორტზე, როცა იწყებს ის უკვე ხანძივად უკვე გახსნას ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში. შერევა ხდება კვანზე უკვე და ფიქსირებადი ტემპერატურა უკვე გადაეცემა იატაკის გათბობის კონკრეტულ ეგრეთ წოდებულ კონტურებს.
აი ამ შემთხვევაში ეს არის, ხა ამ შემთხვევაში რო არ დავიბრეთ ეს არის, ხო, არ გავიწყდება. ეს არის გამანაწილებელი. ბერჯური მეორება, კიდევ ერთი დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ ასებული თერმოსტატიკული სამსვლიანი გამანაწილებელი კლაპანის მოხმარება ერთუდებულ პატაშაში არის მავნე, რადგანაც აქ ტემპერატურის მომზადება ვერ გახორციელდება. რადგანაც აქ მუშაობს თერმიდეულად პორტი, ან ესაა, ან ეს. შემრო თერმოსტატიკულ კლაპანში არის პრინციპში პინაბრი პროპორციული მოთხოვნილების შესაბამისად, არასოდეს არა, უბრალოდ არის იმ საწყის ეტაპზე ერთი პორტი არის გასწელი, ხოლო ტემპერატურის ახმას როგორც კი დაიწყებს თერმოსტატიკული კლაპანი იწყებს სვალებადობას და ხდება უკვე აი მესამე პორტიდან ტემპერატურის მომზადება. არსებული გამანაწილებელი კლაპანის აი ამ შემთხვევაში რაც როგორც მაგალითად დატანებული პადაჩაზე ხმარების შემთხვევაში იქნება უხეში შეცდომა, რადგანაც პრინციპში ტემპერატურის მომზადება არ განხორციელდება, დაიკეტება ტემპერატურის მიწოდება, ბოიპასიდანაც არაფერი არ განხორციელდება, მიიღებთ იმ მავნეთვისებას, რასაც ქვია ეძებული უკვე პრინციპების დარღვევა. ჰიდროლიკური პრინციპების დარღვევა. ამიტომ ეს არსებული კლაპანი უკვე გამანაწილებელი კლაპანი უნდა ვეხმაროთ აბრატკაზე. იგივე პრინციპებზე იქნება პრინციპში. გამოცნა და ნასუსისკენ მიმავალი პორტი არასოდეს არ დაიკეტება, ნასუსისკენ მიმავალი უკვე პორტი იქნება მიქცეული ხო სისტემისკენ. აი ასე რომ დავამოტოშოთ პრინციპში უკვე ეგეთწოდებულ აბრატკაზე იქნება ნასუსისკენ მიმავალი, ნასუსის სვალებადობა გვექნება პადაჩაზე. გვექნება ამ შემთხვევაში პრინციპში პადაჩაზე თუ აბრატკაზე არაფერი არ იცვლება, ამიტომ ნაკადების გადაადგილების გადაადგილება არ იცვლება ადგილის შესრულ შესაბამისობაში არაფერი რაღაცა კიდევ უკვე დარღვევა არ ხორციელდება. აი ამ შემთხვევაში გამანაწილებელი თერმოსტატიკული სამსვლიანი კლაპანი დამონტაჟების ადგილი არის აბრატკაზე. ეს არის ეგეთწოდებული სამსვლიანი სამსვლიანი ამ შემთხვევაში გამანაწილებელი, მაგრამ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში უკვე და იგივე პრინციპები არის, ხო, გამოყენება არის ერთ და იგივე ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობის შემთხვევაში. იატაკის გათბობის შემთხვევაში კიდევ ერთხელ მეორებს სტაბილური ტემპერატურის მომზადება შეზავების, ხო, ტემპერატურის მომზადების გარეშე რაღაც ვერ გახორციელდება. ამიტომ ყოველთვის თერმოსტატიკული მართვა ტემპერატურის ფიქსირებადი მოხსნით და შერევა ან განაწილება. ამ შემთხვევაში ხელში მაქვს მე ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული სამსვლიანი კლაპანი, არსებული ნიმუშზე არის პადაჩაზე დატანილი, ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე სამსვლიანი კლაპანის დამონტაჟების შემთხვევაში ეგრეთ წოდებული პადაჩაზე გვექნება ეგრეთ წოდებული შემრევი სამსვლიანი თერმოსტატიკული კლაპანი. და იმასურეთ, ხო, იატაკის გათბობის კონტურებში ტემპერატურის მომზადების პრინციპები არის სამი. პირველი არის ორსვლიანი ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული კლაპანით. ორსვლიანი თერმოსტატიკული კლაპანის პრინციპები არის ცნობა უკვე აღიხსენეთ და რატომ ეს არის ეს. მეორე ვარიანტი არის ეს არის სამსვლიანი თერმოსტატიკული კლაპანებით ტემპერატურის მომზადება იატაკის გათბობის კონტურებში და მესამე არის ეგრეთ წოდებული შეზღუდვა, ხო, რენჩენი აბრატამ პატოკა შეზღუდვა ეგრეთ წოდებული უკუსლვის. ეს არის ეგრეთ წოდებული უნიბოქსი. მეტი არაფერი არ არსებობს თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემაში იატაკის გათბობის კონტურებში. დანარჩენი პრინციპში ის არის ნაირსახეობები არის, ეს არის მიმართულება, უბრალოდ პრინციპში მიმართულება ის ამ პრინციპზე არის აგებული. მეტი არაფერი. ეხლა ავიღოთ პრინციპში და განვიხილოთ ჩვენი სიტუაციები, წერა რაც თქვი, ხო, უკვე მიმართულება ის, რა არის, რაზე არის დაფუძნებული უკვე მიმართულება. ეხლა ავიღოთ მეგობრებო და ეს სამი, ხო, აი მეოთხე ფაქტორის პრინციპში განსაზღვრული მაქვს დატანებული უბრალოდ პრინციპში დაფაზე. რა არის ის აუცილებელი მეოთხე ფაქტორი. იმისთვის ეს არის აი ზუსტად მიმართულება იმისი, პირდაპირ პროპორციული უკვე გათბობის იატაკის გათბობის კონტურების შესაბამისობაში პირველი ის მიმართულება, რომ დაუბრუნდეთ, ხო, პირველი იყო ეს, რამდენი მეტრა კონტურების საერთაშორისო დახვევა შეიძლება იატაკის გათბობის კონტურებში, მაქსიმალური ზღვარი რა არის და ნორმირებული რა არის, ხო? აი ეს არის მთავარი პრინციპი, მაქსიმალური ზღვარი რა არის და ნორმირებული. ნორმირებული და მაქსიმალური, მე მგონი, თანაფარდობაში იქნებიან, ხოლმე, იმიტომ რომ კიდევ ერთი უნდა გამეორდე, ის გაკეთება პრინციპში და მით უმეტეს თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში, რაც არის დაუშვებელი, ეს აბსურდულია. ამ მიმართულებაზე საერთოდ არ მაქვს მიმჟელობა. ჩვენ აქ ვაყალიბებთ იმას, რაც არის ნორმები, რაც არის სტანდარტები და რაც არის შესაბამისობაში ყოველთვის თანამედროვე 21 საუკუნეში. და არა ისე, ხო, იუტუბისტების რაღაცა კოპირება გავაკეთოთ, ერთი იზახის 70, მეორე იზახის 80, მესამე იზახის 100 მეტრა, 120 მეტრაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოდი ხედავთ და დავჯერდეთ პრინციპში და ამას უკვე ბოლოში გავსაზღვა მე, რამდენი შეიძლება პრინციპში და ისიც რამდენიჯერაც გამიკეთებია პრინციპში და ის სისტემები ზოგადად პრინციპში ესეც უნდა გამარტო მე, რომ სისტემას რომელსაც ვახორციელებ ჩვენ, ის წინას არ არის განსახული იმისთვის, რომ არის მიმართებული სისტემისკენ, ფარტისკენ და ის ყოველთვის მუშაობს, ხო? ჩვენთან სისტემების საწყობა პრინციპში და მაგიტომაც ვართ, რა ვიცი, ჭყალებში არ მიცვენოთ, უნდა ვიხმაროთ, რომ მიცვენოთ რატოღაც. თავის შექმნას ყოველთვის პრინციპში არის მიღებული, ხო? იმიტომ რომ ამას მე მგონი ვიმსახურებ ჩვენ, რომ თანამედროვე წყობაში ჩვენ მიმართულები ყოველთვის არის დაფუძნებული ნორმებზე, სტანდარტებზე, ხოლო ამის შემდეგ ვახორციელებ ჩვენ სისტემების მონტაჟს. მაგიტომაც ვართ მე მგონი განსხვავებულებს და განსაკუთრებულები ის. ჭყალებში ვიხმარეთ როგორც გინათ, ისე გამეგეთ. სიმართლე ერთია, მიმართულება თუ გაქვს ჩამოყალიბებული, თანამედროვე წყობაში ხო თანამედროვობაც არ შეგვეშლება.
აი ხო პირველი რა ჩამოვაყალიბე პირველი სამი მიმართულება. პირველი რაზეც უშუალოდ არის დამოკიდებული ოთახის გათბობის და ზოგადად პრინციპში გათბობის სისტემების ის მიმართულება არის ყოველთვის ხარჯი, ხო? ხარჯი. ხარჯი არის უცვლელი. ამაზე არის დამოკიდებული ყოველთვის პრინციპში რომ რა გვაქვს, რა კონკრეტულ შემთხვევაში რაზეც არის საწესო ბაზისი არის ხარჯის უცნობის გარეშე დანარჩენი, ხო? აი დანარჩენი მეორე მხარე სისტემის აი რაღაცა უკვე წინასწარ გაწირული რადგანაც ამაზე ვარ დამოკიდებული. ხარჯი ყოველს არის ბობური მეტრი წუწუჩი, ხო? აი რაგვი მოცულობა რა გვაქვს სისტემის, ხო? სისტემის მოცულობა თუ არ ვიცით, ხო, ხარჯი შესაბამისად ხდება ხორციელდება უკვე დანარჩენებამდე. სწორად ნარაფი არ გვეცოდინება. ეს ხა ფიზიკის კანონები არ იცნობა, ხო? პრინციპში კიდევ ერთხელ გამეორდა, რას ნიშნავს ხარჯი? მეტრ ბობური წუწუჩი. იმ ხარჯის გარეშე იმ სისტემის ხორციელება ეს შეზღუდული იქნება ყოველთვის პრინციპში და წინასწარ კიდევ ერთხელ გამეორდა, იქნება გაწირული. შესაბამისი ხარჯი შესაბამისად სისტემის თანამედროვე ჰიდროლოგიურ სისტემაში არის პრინციპში აი ფორმულიზა მიხედვით, ხო? გვა პრინციპში ხარჯი, გვინდა კონკრეტული სისტემის ხარჯის გამოთვლა, გამოთვლის გარეშე არაფერი არ ხორციელდება, კიდევ უნდა გამეორდა, რაზე არის დამოკიდებული, ხო? ხარჯი კიდევ პროპორციული არის ყოველთვის პრინციპში სიმძლავრესთან, ხო? სიმძლავრის დადგმული სიმძლავრე, რომელიც ინსაზრება კილოვატებში, ხო? აი ამის გარეშე პრინციპში არაფერი არ არსებობს. თუ ხარჯი თუ იქნება და არ იქნება ეს სიმძლავრე ზუსტად იმ ტემპერატურის მომზადების, ხო? სხვანაირად ტემპერატურას ვერ მოამზადებთ, თუ არ იქნება სიმძლავრე ტემპერატურა ეს იქნება კვაპი, ხო? არა, მნიშვნელობა აგეთ ამხარეს არ იქნება, ამიტომ რომ უშუალოდ პირამიდული პროპორციული არის ხარჯი სიმძლავრის სისტემის დადგმულ სიმძლავრესთან. ანუ უკვე გვაქვს ეგეწოდებული პრინციპი, ხო? მრიცხვში სიმძლავრე და ქვემოთ, ხო, ინერციულობა სისტემის პრინციპში არის ცნობა, ხო, ტიპ აიონკას ბოდი, ანუ ტემპერატურული გადაცემა ეს არის ცნობა და ეგეწოდებული დელტა T. დელტა T არის პრინციპში ის ტემპერატურის მაჩვენებელი, რაც გვინდა ჩვენ პრინციპში ის მივიღოთ. სხვაობა დელტა T არასოდეს არის ცნობა, ხო? შესაბამისად პრინციპში იატაკის გათობის კონტურებში, ახლა დავუშვათ პრინციპში კონკრეტული ჩვენი მიმართულება არის იატაკის გათობის კონტურების შესაბამისად, ხო? აი ეს დელტა T ყოველთვის არის პრინციპში, აი მაქსიმალურად რაც არის მიღებული, ხო? მეჯდუნები ამ რაზმსა პრინციპში არის კუცი შეცემავს განსაზღვრე პადაჩის დაბრატკის შუა სხვაობა უნდა იყოს 5-დან მაქსიმალური არის 10 გრადუსი ცელსიუსი. ეს ის უცვლელი არის. აი შესაბამისობაში პრინციპში პირველი რაც იქნება ჩამოყალიბებული, ხო, თანამედროვე მემართულებაში უნდა ჩამოვაყალიბოთ ჩვენ შესაბამისად იატაკის გათობის კონტურებში, ხო, კონტურები არ გავიწყდება რა არის, ხო? ამის გარეშე ჩვენ არაფერი არ გვეცოდინება. აი ამას საბოლოო ჯამში რომ გავალთ ეგეწოდებულ რატი მეტრებზე, არის დამოკიდებული ზუსტად აი ამ ხარჯის გამოთვლაზე. რადგან ჩვენ არ გვეცოდინება პრინციპში, უშუალოდ თუ გვექნება აი კონკრეტულ შემთხვევაში 6 კონტური, რამდენიმე ქულის ლიტრა წუთში. მეტრა კუბური ეს არის საერთო ხარჯი პრინციპში ლიტრა წუთში, ხო? ლიტრა წუთში არის ეგეწოდებული ფიქსირებადი. აი მაგითომაც არის დატანებული პრინციპში. აი ზუსტად არის ინდივიდუალური კონტურების შესაბამისად, იმიტომ რომ წეღა გამარტე, ხო? აქ შეიძლება ქონდეს 50, 60, 70, 80, 90, 100, ხო? და ამას დაუბრუნდები მე ბოლო რეზუმეებს გავაკეთე პრინციპში და შესაბამისად უნდა ქონდეს გათანაბრებული, არა. ყველას უნდა ქონდეს ინდივიდუალური მიწოდება, აი რატი მეტრები ზუსტად ვახორციელებთ, აი ზუსტად აი ხარჯის გამოთვლას. ხარჯის გამოთვლის შესაბამისად რუსავგი დადგმული სიმძლავრე გვაქვს, იმიტომ რომ დადგმული სიმძლავრის გარეშე არაფერი არ ხორციელდება, ის ხარჯი რაღაც აბსურდული იქნება მიმართულება, ამიტომ გამარტება სკოლის სპეციფიკური სიმძლავრე, ხო, ეგეწოდებული P, გაყოფილი ტიპოიონკა სვადი წყლის ინერციულობა არის უბრალოდ კიდევ ერთი და ერთი ერთი გადაცემა, ტემპერატურის გადაცემა 163 გამარებული დელტა T-ზე 5-დან 10 მაქსიმალური არის 10 გრადუსი, ესე მე 5 გრადუსიდან 10 გრადუსამდე. ეს უკვე პრინციპში საბოლოო ჯამში გამოთვლის შესაბამისად პრინციპში ფორმულებში, ხო, კონკრეტული შემთხვევა რო განვიხილოთ, დაუშვათ მივიღეთ პრინციპში, ხო, სიმძლავრე გვაქვს დადგმული 10 კილოვატი, ხო, უკვე პრინციპში შესაბამისად სისტემის შესაბამისად 1.163. ხო, ეს არის უცვლელი, ეს არის კონსტანტა. დელტა T პრინციპში უკვე ეს უცვლელი არის პრინციპში და გვექნება უკვე შესაბამისად სისტემის და სისტემის შესაბამისად გამოთვლილი ისე, რომ მივიღოთ ზუსტად ის მოთხოვნილება, რაც უკვე არის შესაბამისი ფარტისთვის. ეს იქნება 15, 20, 25, ხო, დელტა T არის შესაბამისად ყოველ სპეციფიკში იმ სიმძლავრის და დადგმული სიმძლავრესთან, დადგმული სიმძლავრე არის პირველ პროპორციული აგრე უკვე მრიცხველში, ხო, არ გეშლებათ, ხო? აი უბრალოდ სიტყვებით რომ ვთქვა, ის დელტა ზუსტად სპეციფიკში ტემპერატურის ნიშნული რომ მივიღოთ ზედაპირზე და შესაბამისად უნდა ქონდეს როგორც თქვი მე 25-დან 27 გრადუსი, ხო? აი შუალეში მერკოვი შეგვიძლია ტემპერატურა მოხსნათ, ხო? აი საერთოდ ეს სტანდარტული მიღებული არის პრინციპში 100-დან
უკვე 150 ვატი, ხო? 100-დან 150 ვატი თანავის დანაკარგებით პრინციპში კვადრატული მეტრიდან ეს არის ნორმირებული. შეგვიძლია ჩვენ მოხსნათ 200-300-400 ვატი კვადრატიდან, მაგრამ ეს იქნება უკვე გადამეტებული და შესაბამისად 25-27 გრადუს ნაცვლად ზედაპირზე იატაკის გათბობის ზედაპირზე მივიღებთ 32-33 და ასე შემდეგ რაც იქნება მავნე. ამიტომ ეგეცოდებო რათი მეტრებზე, ხო? ამას კი რათი მეტრები კოლექტორზე გაჩვენებთ, საერთო ნიშნულს დაუშვათ პრინციპში გამოთვლების შესაბამისად მივიღეთ 2.2 ორი დაუშვათ პრინციპში მეტრა გავთვლათ მეტრა წუთში, ხო? მეტრა წუთში გადაადგილება, აი ზუსტად ეს ხარჯი შესაბამისი კონტურის, ხო? აი კონტური არის შესაბამისად პირველი კონტურის გამოთვლა. ზუსტად უკვე უნდა განვახორციელოთ, აი ნიშნული მივიღეთ ჩვენ, ხო, გამოთვლაში ეგეცოდებული ხარჯი, რომ არსებულმა კონტურმა არსებული კონტურიდან მივიღოს ზუსტად ეს 100-150 ვატი, ხო, 100-150 ვატი. ერთი წუთით ესე დავიტანოთ პრინციპში, რომ 100-150 ვატი საათში, ხო, ახაც პრინციპში არ იცვლება, რომ მივიღოთ 100-150 ვატი საათში, უკვე იმ დანაკარგების შესაბამისად კომფორტული ტემპერატურა მივიღოთ. აი ზუსტად აი 2.5 პრინციპში ვაკვირდებით, ხო, აი რა ტემპერატურაზე არის დატანებული. ისე უნდა დავაბალანსიროთ, ბალანსირდება, ხო, ეს ბალანსირებადი არის პრინციპში, მაგრამ ასეთი უხეში მოხსნებით არა, ხო, ან სპეციალური არის ეგეცოდებული სახარხნესი კრუჩიაკ და აქედან ბალანსირდება. რა ტემპერატურით არის ეგეცოდებული, აი ხედავთ, ხო, ხელით შემოგვიდოთ პრინციპში გადაადგილება. გადაადგილება შესაბამისობაში შტოკი. აი ეს არის შტოკი ეგეცოდებული, ვაყენებთ უკვე ფიქსირებად ხარს 2.2, ხო, აი 2.2 უკვე ვიცით რომ შესაბამისი კონტური გვაქვს დაუშვათ 60 მეტრიანი, შესაბამის ხარჯი არის 2.2 და მივიღებთ შესაბამისობაში უკვე 150 ვატს. უცნობია, ხო, ფიზიკის კანონები. უბრალოდ შეურებელი მოვლენაა, მეტი არაფერი, ამიტომ თანმიმდევრობა, მეტი არაფერი, თანმიმდევრობა და გამოთვლები. იტაც, ანუ პირველი არის ესე იგი ხარჯი, ეს არის აუცილებელი კუბური მეტრ წუთში, ხო, და თითოეულ კონტურებში ინდივიდუალურად გამოთვლა უკვე რათი მეტრების დაბალანსირებით 2.2 და ასე შემდეგ უკვე ფიქსირებადი რაც იქნება არის დადგმულ სიზონეზე დამოკიდებული და ისაც გინდა მივიღოთ ჩვენ იურიდიზმულებული კანონი არის უცვლელი ხარჯი. მეორე ნაპორი სისტემის ხარჯი თუ კი ვიცით პრინციპში და ჩვენ უკვე გვაქვს ფიქსირებადი ის ხარჯი, ხარჯი არის განაწილებული უკვე შესაბამის მოთხოვნილების შესაბამისად უკვე კონტურებში. მეორე მნიშვნელოვანი რაც არის ნაპორი, ხო, ნაპორი ეგეცოდებული არის ნაპორი, ხო, ნაპორს რა ქმნის, ხო, აი წინა საპრინციპში უკვე უნდა გავუსვათ ამას პრინციპში და ნაპორის გარეშე, ანუ სისტემა ასეთი სისტემა არ იმუშავებს, ამიტომ შესაბამისობაში არის ყოველი საცირკულაციო ნასოსი. სისტემა საცირკულაციო ნასოსის გარეშე არაფერი არ მოხდება, რაც არა გამოთვლები ვახორციელოთ ჩვენ დადგმული ხარჯი და დავაფიქსიროთ ნაპორის გარეშე დანაკარგების გამოვითვალოთ პრინციპში ყველაფერს ახორციელებს საცირკულაციო ნასოსი. პირველი მნიშვნელოვანი იქნებოდა პრინციპში. ამიტომ ხარჯის ეხლა მიმართულება არის ეს პრინციპში ხარჯით თანმიმდევრობას ვიცხეთ, მაგრამ მე თუ შემეკითხებით პირველი არის საცირკულაციო ნასოსი, ხო? საცირკულაციო ნასოსის გარეშე თანამედროვე წყობაში, მეტომედეს თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემაში არაფერი არ ახორციელებს. ამიტომ შესაბამისად აი ასობრივი საცირკულაციო ნასოსის ნაპორი არის დამოკიდებული პირდაპირ პროპორციული არის უკვე არსებულ სისტემასთან, ხო, სისტემასთან. სისტემის ცვალებადობა არის დამოკიდებული პირველი უშუალოდ ხარჯზე, მეორე ნაპორზე. ნაპორმა ხარი აი გამომიხდება ხოლმე რუსული აფრა პრინციპში მაპატრიეთ რასხონა ნაპორნა ხარჯის ანუ პრინციპში ნასოსის ის მაჩვენებელი რაზეც არის დამოკიდებული, ხო, იმიტომ რომ მას გააჩნია ნაპორი, მას გააჩნია სიმძლავრე ნასოსის და ხარჯი ნასოსის ხარს ზუსტად ამ ხარს ახლა ხარჯის გადაადგილებას, ხო, ნაკადების გადაადგილებას ახორციელებს საცირკულაციო ნასოსი. ამიტომ გრაფიკზე რო წარმოვიდგინოთ არსებულ ნასოსს, ხო, აქ პრინციპში ხა ეს არის სიშეული ნასოსი, ამას ახლა უკვე მარტო 3 არა, აქ დატანებული მაქვს 3 ფიქსირებადი, ხო, ფიქსირებადი არის არ გავიწყდება, ხო, ნასოსზე ეგეცოდებული გამართველი თარი პირველი სიჩქარე, მეორე მესამე არის ფიქსირებადი და ეს არის სიშეული ნასოსი. სიშეული ნასოსს აქვს ეგეცოდებული პროპორციული სპაიროლი, 3 ფიქსირებადი ხარჯები აქვს ყოველთვის შესაბამისად სისტემასთან. რადგან იატაკის გათბობის სტრუქტურები და მეტომედეს თერმოსტატიკული კრაპრი მართვა ეს სისტემები არის ინერციული, ხო, ცვალებადი არის ხარჯი და იმით. ამიტომ უნდა იყოს უმეტეს შემთხვევაში სიშიური ნასოსი. აი ფიქსირებადი ეს ხარჯი ნაპორი, ხო, ეგეცოდებული არის ცვალებადობა, ხო, მოთხოვნილება შოთს გვინდა ჩვენ პრინციპში რომ მივიღოთ 1.5 კუბი და უშოთ პრინციპში საათში, ხო, 1.5 კუბი საათში მოთხოვნილება მის ნაპორი იქნება ერთი მაჩვენებელი. თუ გვინდა მივიღოთ 2.5 კუბი, 2.5 კუბის შემთხვევაში იქნება მეორე მაჩვენებელი. თუ გვინდა მივიღოთ 3 კუბი, 3 კუბის შემთხვევაში იქნება მესამე მაჩვენებელი. აქ არის ერთ ნიშნული ტერმინოლოგია, რაც უფრო პრინციპში ჩვენ ვზდივით, ხო, აი ნასოსის ხარს, ხო, ან წარმადობას და ნაპორს მით უფრო არის ეს ტერმინოლოგია, უფრო უძლიერდება სისტემა პრინციპში და უფრო სისტემა ანუ განიცდის
ანუ ბოლში საპრეტილიაც ანუ თვითონ არსებითა თხო ფიზიკას არ იცნობა ბევრი დიდი ნაპორია სისტემას ის უკუ არა ის არის პირდაპირ პროპორციული ხო აქედან მოდის ეგ ეწოდებოდა ნაკადი ნაპორი იქნა სისტემა საპრეტილიაც ხო უბრალოდ ფიზიკა არის სპეციფიკური რომ ეწინააღმდეგება იმიტომ რომ რაც ნაკადი უნდა გადავაადგინო შესაბამისობაში თუ არ ექნება და უმეტეს შემთხვევაში როცა მივიღებთ გრავიტაციულ ეგ ეწოდებულ გრავიტაციულ ხმებს ზუსტად არის ეს გადამეტებული ხარჯები ხო ამასაც მე ჩვენ გავიკრიბოთ პრინციპში და ვიტყვი რომ აი ამ შემთხვევაში მისი ნაპორმა расходных характеристик, я говорю, миси წარმოდობა, напори და напори და მოცულობა წყლის გადაადგილების არის დამოკიდებული უშუალოდ საცირკულაციო ნასოზზე. პირველი ხარჯი, მეორე საცირკულაციო ნასოზზე ეგეწოდებული напори, ხო? ამის გარეშე ხარჯი თუ გვექნება ხარჯის გადაადგილება საცირკულაციო ნასოზის გარეშე გამორიცხულია. დანაკარგების შემთხვევაში ჩვენ პრინციპში მოდით ახლა ამ შემთხვევაში ვარ დამოვიწყდეს, ანუ უმეტეს შემთხვევაში აი მაგიტომას ავიღებ პრინციპში და წვილი არ ამიღია ხელში, ხო აი თვითონ ამას აქ რა ვიცი უმეტეს შემთხვევაში მეგონი არ ეკითხულობენ და უმეტეს შემთხვევაში უფრო ეგეც უნდა მიხმარო რა ეს გამოთვლები საერთოდ არ არის განხორციელებული, უნდა მიხმარო რა არ მიცხინოთ ახლა უმეტესობას და მასე არის ამერწმუნეთ რომ მასე არის პრინციპში, იმიტომ რომ მინახია 99% შემთხვევაში მიდი ხალ თუ კი გჭირდება ხო? ეს არის არსებითი პრინციპში არსებული მოდელი არის 25 აი ნიშნ ყველა საათ თავის ხო წარმოდგა და აწერია პრინციპში და უნდა და მე მიაქციო წყურადღება 25-6 ეს ასნიშნავს რომ 25 არის ხო დიამეტრი შემსვლელი კიდე აქ აი მითითებული 180 არის 18 სანტიმეტრი და ეს არის მაჩვენებელი და საცირკულაციო ნასოზის არის მანძილი შესვლასა და გამოსვლას შორის და 6 არის ეგ ეწოდებული ზუსტად არის ნაპორია აი რაც ცხრზე არის დატანებული ამაზე არის დაყნობილი გამოთვლის გარეშე ხო ნასოზ საცირკულაციო ნასოზის შერჩევა გამორიცხულია ამიტომ აი პრინციპში კიდე მეუთითებდი რომ უმეტეს არა ჩამოვაყალიბდი მე ისე პრინციპში რომ მაქსიმალური რაც უნდა ვიხმაროთ და უმეტეს შემთხვევაში არის გამოყენებადი არის 25-4-ზე თქვენ წარმოვიდგინე 6-იც არა 6 აი არსებული ნასოზის გამოყენება ჩვენ შეგიძლია 12 14 16 კონტურის შემთხვევაში 3 4 5 6 ეს ფაქტი რაღაც 200 კვადრატამდე აი 25 4 მეტრა 4 მეტრა რაც არის მიღებული ეს 80%-ს ვიტყოდი მე ამას 80%-ის შემთხვევაში 25-6 მეტრა ხო გამოყენებაში არის რაღაც პრინციპში აი 5% ამას იცენდი მე იმიტომ რომ 5% მაინც არის პრინციპში 6 მეტრა და 25-8 თქვენ წარმოიდგინეთ რაც უმეტეს შემთხვევაში ხდება ეს ის არა აქ პრინციპში უკვე მიცენდი მე ამას უპირატესობას უკვე 8 და 2% იქნებოდა ეს 2% შემთხვევაში უფრო არის უმეტეს შემთხვევაში გადამეტებული იმიტომ რომ ორგვარი გამოთვლების გარეშე ხო ეგეწოდებული რა ვიცი პროფესორები ხო პროფესორები რომ ამიხმაროს ბჭყალებში და ორგან გამოთვლების გარეშე პირდაპირ უკვე წინაზე რა გაზახული ის გამოთვლები რა ვიცი არ ახორციელებენ არ უნდათ ამის განხორციელება პირდაპირ არის ჩაკვეტებული სულიან სიტყვის მნიშვნელობით 25-8 ა საჭირო არის 25-4 წარმოიდგინოთ ხო ნახევრად არის გადამეტებული თვითონ ღირებულებაც ამიღო დაუშვათ აი სიშორი ნასოზის შემთხვევაში 25-4 14-იანი იქნება სადაც 400 არის პარგლებში ფასი ამის 25-8 უკვე ხო კონკრეტული მოდელების სტანდარტული ავიღოთ კონკრეტული მოდელების ავიღოთ 25-8 ეს იქნება უკვე 800-900 ლარი 400 ლარი უკვე გვაქვს სხვაობა სისტემა მუშაობს კლიენტს გონია სისტემა მუშაობს მაგრამ სისტემა მუშაობს გადამეტებულად ხო ამიტომ 25-8-დან რაც იმუშავებდა იმის ნაცვლად უკვე ვიხმარეთ 25-8 მეტრიანი 8 მეტრიანი შემთხვევაში სისტემა მუშაობს არა იმას 10 იმდენი რომ დავამატო სისტემა კიდე იმუშავებს ხო ანუ გვაქვს 4 კონტური 4 კონტური ხო კონტური არ გავიცნობა რა არის 4 კონტური ამ შემთხვევაში 1 2 3 4 კონტური 4 კონტურის შემთხვევაში გჭირდება 25-4 ამასობაში გვაქვს დაყენებული 25-8 ასე არის ხო 80% შემთხვევაში 93%-ს ვიტყოდი კიდე დანაკარგები ესე იგი პირველი დავჭერდით უკვე დავჭერდით არა ხო მიმართულება ხარჯი ნაპორი ხარჯი გვაქვს მოცულობით პრინციპში დაფიქსირებული ხარჯის გადაადგილებას ნაკადების გადაადგილებას უკვე საცირკულაციო ნასოზის გარეშე კიდევ ჯერ მეორე რანატერ გავახორციელებთ დანაკარგების გამოთვლა პრინციპში არის დანაკარგები აკაზ მიუთითოთ პრინციპში არის გამოთვლილი და აუშვათ პრინციპში მაქსიმალური რაც არის აუშვათ იატაკის გათვლის შემთხვევაში და მიღებული არის ეს არის 20 კილოპასკალი ხო ნაპატიეთ კიდე რუსულად უნდა წეროთ რა ქნა პრინციპში 20 კილოპასკალი ეს არის 2 მოგცავთ 2 მეტრა ოდნავ სტალბა ანუ წყლის სვეტის ხო წყლის სვეტის 2 მეტრა წყლის სვეტის 2 მეტრა ოდნავ სტალბა ანუ 20 კილოპასკალი სტანდარტი არის მიღებული ხო იმიტომ რომ მაქსიმალური დანაკარგი რაც შეიძლება მივიღოთ იატაკის გათბობის კონტურებში ხო ერთი კონტური არა მარტო გაგო 6 7 8 10 14 მაქსიმალური რაც გამიკეთებია არის მეტრში არ მაქსიმალური დანაკარგი უნდა ქონდეს მთლიანად ერთზე არა მარტო აი მთლიანად ხდება აი მთლიანი ნაკადი არის სამსვლელი
სამსუნიანი თუ აქ მომზადება პრინციპში და კონტურები შემდეგ ხდება, უცებ გამარტე ხო არა დაუიცხოთ ხო? სამსუნიანი თერმოსტატიკური მართვის შემდეგ ხდება ხარჯი, ხარჯის გამოთვლა. არის მთლიანი დანაკარგი, მთლიან მანძილზე ეს იგულისხმება თერმოსტატიკური მართვადი კვანძის, აი ამ კვანძის გარე უკვე პერიმეტრზე რა ხდება, ხო? ეს უნდა შეგვიძლია პრინციპში ესეც გავმიჩნიოთ. ანუ ეს ხარ უკვე აღარ გვაინტერესებს, რადგან უკვე აქ მოდის ფიქსირებადი პრინციპში არ გამოიწყდება, ხო? სიმძლავრე ხარჯი, ხო? ნახეთ, არაფერი არ იცრება, ხარჯი, ნაპორი. ხო, ხარჯი. ეს უცვლელი არის, ფიქსირებადი გვაქვს, სიმძლავრე გვაქვს, იმიტომ რომ სიმძლავრის გარაშე სისტემა არ იმუშავებს და ნაპორი, ხო? ნაპორი ნასოსის გადაადგილება ზუსტად რაც აიძულებს პრინციპში ეს არსებული ხარჯი გადაადგილება მოცულობის და შესაბამისად. აი ეს მიმართულება უკვე აქეთან ხარეს არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ეს დანაკარგები არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შევდივართ და სისტემის გარეთა აი ეს პერიმეტრის მონაცემები გვაინტერესებს ჩვენ დანაკარგები. აი ამის მაქსიმალური პრინციპში ის დაშვებული ზღვარი არის 20 კილოპასკალი, ხო? 2 მეტრა წყლის სვეტის, იმიტომ რომ დანარჩენ შემთხვევაში იქნება უკვე ეწოდებული ზასტოვე, კონტური გაჩერდება, რადგან პრინციპში მამოძრავებელი, ხო? უკვე ნასოსი, ხო? პრინციპში ნასოსი არ გავიწყდება, ხო? ეს ასე რომ განვიხილოთ, არის კოლექტორებამდე ნასოსი, ხო? ნასოსი წარმადობა არ იქნება შესაბამისად შერჩეული. გვექნება ასეთი სიტუაცია, ხო? დაუშვათ პრინციპში რა მეტრებითაც დავიცხეთ ბალანსირებას, პრინციპში შტოკის გადაადგილება ან ახორციელება. ეს ნიშნავს იმას, რომ არ არის ნასოსი შესაბამისად შერჩეული. ამ პირიქით, ხო? როცა ვიცხეთ ბალანსირებას, მიგვიყვეთ ეგრეთ წოდებულ გრავიტაციულ, კავიტაციურ ხმებს. კავიტაცია ხდება გადამეტებული ხარჯის შემთხვევაში ზუსტად, რაც არის მავნე ყოველთვის სისტემისთვის. ამიტომ არსებული შემთხვევაში თუ არ გვექნება არსებული დანაკარგები გათვალისწინებული და გვექნება გადამეტებული, ხო? 20 კილოპასკალზე ზემოთ გვექნება რომელიღაცა დაუშვათ პრინციპში 4 უფასოდ 5 კონტური მუშაობს, მე-6-ზე იქნება გაჩერებული. იმიტომ ზუსტად რომ არ ეყოფა, ის ზუსტად ის წარმადობა და ხარჯი არსებულ კონტურებს. ახაც ფიზიკა უცვლელია. არაფერი არ ხდება პრინციპში წინააღმდეგ, ასე თქვა პრინციპში ფიზიკის კანონების წინააღმდეგ უფასოდ მომატებით. ამიტომ დანაკარგები არსებულ მთლიან კონტურებზე რამდენი არ უნდა იყოს, აქ 3, 4 და ასე შემდეგ, მთლიანი დანაკარგები არ უნდა აღემატებოდეს 20 კილოპასკალს. ეს არის აუცილებელი. დანაკარგები რაც ხორციელდება პრინციპში გამარტივ უკვე ხო აქეთ ამხარე უკვე არ გვაინტერესებს, შენ გვაინტერესებს აი ეს არსებული პრინციპში მხარე ზუსტად აი ამ წერტილამდე, იმიტომ რომ აქაც ის მიმართებაში უკვე არის სისტემისგან ეწოდებული აბრატკა დანაკარგები უკვე ხდება ხო არსებულ შესვლაზე, არსებულ პორტებზე. პორტების გარაშე არსებული ნასოსის თავაკებზე, არსებულ ორს მიღენია პრინციპში ხო ამ ბალანსირებადი, ან თავაკები, ან თერმო თავაკები, ან კლაპნები და ასე შემდეგ. კოლექტორების ინტილები ყველგან ხდება უკვე დანაკარგი. ამ დანაკარგების გამოთვლის გარეშე სისტემის უკვე წინასწარ პრინციპში ის გამარტება რომ სისტემა იმუშავებს გამორიცხული, რადგანაც ზუსტად აი წეღარას თქვი არსებული ხო ნასოსის შემთხვევაში როცა ჭირდება 25-4-ზე, მაგიტომაც მეგონი თუ ვაყენებენ 25-8-ზე, იმიტომ რომ ან არიციან, უმეტეს შემთხვევაში არციციან ეს ვაღიაროთ რომ ეს ასე არის პრინციპში ამ გამოთვლის, უმეტეს შემთხვევაში არავინ არ ახორციელებს. დავაყენოთ 28, ზუსტად ეს კოპირება უნდა დაუბრუნდეთ ხო, კოპირება ავიღოთ სურათი, გადმოუბეჭდეთ აი თუ მუშაობს შემთხვევაში სიმუშავეს. ერთი ხორციელდება ზუსტად, მეტი არაფერი არ მიწყინოთ, პროფესორებო მასე არის. ამიტომ არსებული დანაკარგები შესაბამის სისტემის შესაბამისობაში ყოველთვის. ამ სამი პუნქტი ხო პირველი ხარჯი, მეორე ნაპორი, მესამე დანაკარგები. აი ეს არის არსებული სამი პუნქტი. მეოთხე პუნქტი პრინციპში სალკე იქნება უკვე დატანებული და ამასაც პრინციპში ჩვენ გავიხილოთ რამდენი, ხო? აი ამას უკვე ძახელის ნიშნითაც გავიხმართ ჩვენ. რამდენიც არა პრინციპში უბრალოდ რამხელა, ხო? მეტრაჟობა. რა, უბრალოდ პრინციპში რა, ზღვარი. ასე ვიტყოდი მე ხო, ზღვარი, ხო? ძახელის ნიშნები აქ უკვე გვექნებოდა პრინციპში მეტრა, კონტურების მაქსიმალური ზღვარი რა იქნება იატაკის გათბობის კონტურებში. მე ასე ვიტყოდი. გამიკეთებია და პრინციპში ბიუჯეტს გავაკეთებ კიდე, რადგანაც შესაბამისად სისტემას აქვს მოთხოვნილება. არაფერი არ ხორციელდება გამოთვლების გარეშე და მოთხოვნილების შესაბამისად. ამიტომ არის პრინციპში დაშვებული და ეს ნორმირებულიც არის, ხო? აა გრანდებს, მოდით ახლა ეს ტერმინოლოგიას ვიხმართ კიდე, რომ ველოსიპედს ნუ მოიგონოთ, ველოსიპედი დიდი ხნის წინ უკვე მოგონებულია. ამიტომ დაუშვათ გრანდები ისეთი როგორიც არის ავენტროპი, ჰერცი, ხო? დაუნფოსი თქვენ წარმოიდგინეთ, ვიეგა, ხო? აი ესეთი პრინციპში წარმატებული და ყველაზე წარმატებული, ასე ვთქვათ, სატექნიკო დეტალიზაციაში და თანამედროვე ჰიდრავლიკურ წყობაში ეს არის გრანდები. იმ გრანდების შესაბამისად პრინციპში რეკომენდაციებს, რეკომენდაციებში რომ ჩავიხილოთ, არის ასეთი ნიშნულები. 16 მმ-იანი მილი შემთხვევაში არის დაშვებული თქვენ წარმოიდგინეთ მაქსიმალური 120 მეტრაც.
ას 20 მეტრას. ეს არა ასლაპარი, თქვენ წარმოიდგინეთ, რეცეში დაიმონტაჟებია და იმით. ბევრი ესე ხარო 120 მეტრა ეს არის გადამეტებული, მით უმეტეს 16 მმ-იანი შემთხვევაში, არის მუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რატო არ იმუშავებს, ხო? მე უპასუხო ვიმას, რომ ეს იმუშავებს, იმიტომ რომ მე ყოველ სიტუაციას იმებ ზუსტად აი ამ სამ პუნქტს. იმიტომ იმუშავებს ეს, რომ ზუსტად იქნება ეს დამოკიდებული ზუსტად ამ არსებით სამ პუნქტზე. თუ არ გვექნება ფიქსირებადი ხარჯი, თუ არ გვექნება გამოთვლილი ნაპორი, ხო შეჩეული საციркуლაციო ნასოსი არ გავიწყდება, ხო? საციркуლაციო ნასოსი, შემრევი ეგეცოდებული თერმოსტატიკური სამსრულიანი, ხო? სამსრულიანი შემთხვევაში ეგეცოდებული კავეს არ გავიწყდება, ხო? ეს ბევრს ავიწყდება, იმიტომ რომ კავეს ნიშნავს არსებული თერმოსტატიკური კლაპანის გამტრენობის უნარიანობას. მისი დანაკარგი უკვე წინასწარ არის, პრინციპში გათვლილი არის 1 მეტრი, თქვენ წარმოიდგინეთ არსებული შემსრული პორტიდან და გამოსვლაზე უკვე აქ იკარგება და ამის მონაცემები არის გათვლილი უკვე 1 მეტრი დანაკარგი. თუ არის მიღებული სამთელი 2, ხო, კავესე მისი მიღებული პრინციპში არის 3.2 უკვე 3.2 მეტრ კუბის პრინციპში შემთხვევაში, ხო? უკვე იკარგება 1 მეტრა აქ. თქვენ წარმოიდგინეთ 1 მეტრა 2.2 კუბიდან უკვე უნდა ჩვენავითარდეთ პრინციპში არსებული სისტემის ხარჯი. აი ეს არის უკვე ეს გასათვალისწინებელი. ეს ზუსტად პრინციპში ამაზე არის დამოკიდებული. რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში ნასოსმა რაც არ უნდა ატრიალოს აქ, ის ხარჯი თუ არ მიეწოდა აქედან სიმძლავრე, ხო, დადგმული სიმძლავრე და დადგმული ხარჯი, სისტემა არ იმუშავებს. ამიტომ რა ზღვარი, ხო, 16 მმ-იანზე ვიტყოდი მე პრინციპში 120 მეტრა მიღებული არის, ხო? ახლა სტანდარტულად არის უფრო მიღებული პრინციპში და უფრო კომფორტულად გძნობთ, ხა, ზუსტად მე თუ შემაგითხებით გამოთვლების გარეშე და ამიტომ არის ეს ტერმინოლოგია გამოყენებულიო, რომ მე 70 მეტრაზე მეც არ ვიხედავ. იმიტომ არ ვიყენებ, ხო, ასე ვიტყოდი პრინციპში და ახლა ძახილის და კითხვის ნიშანს დავსვამდი, რომ ზუსტად ამ გამოთვლებს არ ახორციელებ. ის ვიცი ძახის იმას, რომ 70 მეტრაზე ან 80 მეტრაზე მეც დაუშვებელია ატაკის გათვლის კონტურებში გამოყენება. ზუსტად აი ამ შემთხვევაში, როცა არ ხდება განხორციელება და გამოთვლა არსებული სისტემური მიმართების, ხო, ხარჯის ეგრეთებული ნაპოვნის და დანაკარგების, ზუსტად მაგითომაა ტერმინოლოგია გამოყენებული, ეს იქნება ჩემი რეზუმირება, რომ მე 70 მეტრაზე მეც არ ვიყენებ, იმიტომ რომ იცის ადამიანმა უკვე, ხო, ცოტა ჩახედული არის ასე თქვა პრინციპში იდავრიკა. საერთოდ არ ინტერესებს და უკვე ისის, რომ 70 მეტრა ყველანაირად მუშავს, მით უმეტეს თუ იყოს 25-8 მეტრიან საციркуლაციო ნაცვლს, ხო, გამოთვლის გარეშე. რა თქმა უნდა გამოთვლა, ხო, ყველაზე მაქსიმალური რაც შეიძლება გამოიყენო იატაკის გათვლის კონტურებში არის 8 მეტრიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს 14-16 კონტურის შემთხვევაში. 16 კონტურის შემთხვევაში, როცა კონტურებში გვექნება, ხო, კონტურებში თქვენ წარმოიდგინეთ, აქ არის 6, ხო, 16 კონტურის შემთხვევაში, თუ თითოეულ კონტურში გვექნება 80-90 მეტრა. თქვენ წარმოიდგინეთ, ამ შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოთ 25-8. ასე შემთხვევაში, როცა ჩვენ გვაქვს 70 მეტრა და უმეტეს შემთხვევაში, ხო, 4-5 სანატურად 6 კონტური, აი გამოთვლების გარეშე, ზუსტად იმიტომაც ხედავ, რომ არის გამოყენებული 25-8 არა, 32-8, თქვენ წარმოიდგინეთ. ხო, 25-8 არა, აი 25-8, აი მინიატურული შვენიერი, რომელიც არსებული, აი არსებული ნასოსი წარმოიდგინეთ პრინციპში მთლიანად, რომ ყველაფერს დავიდავანებოთ, იქნება ჩვეულებრივად გამოყენებული 250-300 კვადრატი ფართისთვის, აი არსებული პაწაწინა ნასოსი. ხა გადახედეთ უმეტესობა საკუთარ საქობეებს და ნახეთ, აბა ასეთი, ხო, ეს კიდე ჩიხორლია, ხო, ჩიხორლის გარეშე რა იქნება, ხო, მინიატურული შვენიერი თან სიხშირული, ხო? ეხა შეხედეთ არსებულ თქვენ კოლექტორებს შემრევ კვანძებზე იატაკის გათბობისას, რამდენს უყენიათ არსებული, ხო? აი ესეთი მინიატურული პატარა ნასოსები. 25-6 ამასობაში ეს, ხო? ესეც გადამეტებული არის უმეტეს შემთხვევაში. იყენიათ, გადახედეთ საკვებისას, ხო? აი რამდენს გიყენებთ არსებული ნასოსები არსებული სისტემებში და მე მიხვდები თვითონ ეს ზღაპრებია, რასაც მე ვიზახე პრინციპში და გამარტავ, თუ რეალობა არის. რეალობა არის უმეტეს შემთხვევაში. უმეტეს შემთხვევაში ბერჯერას მენახია 12 მეტრიანის 8 მეტრიანის ნაცვლად, თქვენ წარმოიდგინეთ 12 მეტრიანის 10 მეტრიანებით არის განებული 12 მეტრიანებს. ასეთი არის მიმართულება. მოკლე რეზუმირება ჩამოვაყალიბოთ ას მეგობრებო, იატაკის გათბობის, ხო, მიმართულება იატაკის გათბობის. არ არის ეს რაღაცა პრინციპში პანაცი, იატაკის გათბობა ეს არის იდეალურ სისტემაში ერთადერთი ის მიმართულება, რაც ექვემდებარება იმ ფიზიკის კანონებს, რომელიც უცვლელი. რეზუმირება კიდე ასეთი არის, დამოკიდებული იატაკის გათბობის ზღვარი, კონტურის ზღვარებს უკვე ჩვენ ეს გავმარტეთ. დაშვებული არის ის, რაც არის ნორმირებული და გამოთვლების გარეშე არაფერი არ განხორციელდება. წინა ის პირველი პრინციპში ეს ეტაპი, რაც განხორციელებული ჩახვევა, ამ პრინციპებზე პრინციპში არის დამოკიდებული ყველაფერი. პირდაპირ პროპორციული არის თანმიმდევრულად, რომ გავყვეთ ყველაფერი, ერთი მეორეზე არის აწყობილი და იმიტომ ამის გარეშე არაფერი არ განხორციელდება. დავიმახსოვროთ ეს, რომ მე უნდა ვიცოდე პრინციპში და ერთი ნორმა გავიწყდებოდეს, რომ რაც არ უნდა იყოს, აღარ უნდა იყოს. ხო, იატაკის გათბობა იქნება თუ უბრალოდ თანამედროვე იდეალურ სისტემაში ეს მიმართება, ხო, ზოგადად ვიხმარო ტერმინოლოგია, გათბობის სისტემა არის პირდაპირ იმ სრულიად სიტყვის მნიშვნელობით დამოკიდებული და დაფუძნებული ფიზიკის კანონებზე. გამოთვლების გარეშე არაფერი არ ხორციელდება.
კეთილი და პატიოსანი, მეგონი გამიგებთ ხო, რა ვიცი, თუნა ვცდილობ, რა ვიცი, თუ მადევლებთ თვალს ძალიან კარგი, თუ არა, მე MySpace-ში მსიამოვნებს ის, რომ ეს არსებული ინფორმაციას გაწვდით, ვისაც აინტერესებს, კეთილი და პატიოსანი, ვისაც არა, რა ვიცი, პრინციპში გზადიდი აქვს.